მოკლედ, პირდაპირ გადავარ კომპლექსურ დავალებაზე, რომელიც მე 7 კლასში განვახორციელე. Ну, მე პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ჩემი სკოლა პირველივე ეტაპიდანაა ჩართული ახალი სკოლის მოდელის ახალი პროცესის დანერგვის თანამშრომლობს აქტიურად და მე წელს მეხუთე, მეშვიდე, მერვე კლასებში განვახორციელე კომპლექსური დავალებები და არა ერთი თითო კლასში 2-3 მაინც განვახორციელე მინიმუმ და გამომდინარე იქიდან რომ პარალელები 5-4 მყავს თითოული, შესაბამისად საკმაოდ მრავლად გამომივიდა. თუმცა მე კონკრეტულად ერთი კლასის წარმოგიდგინეთ ახლა, ეს არის მე-7 კლასში განხორციელებული კომპლექსური დავალება, კომიქსების შექმნა რომის იმპერიასა და ქართლის სამეფოში ქრისტიანობის გავრცელების და პირველი ქრისტიანული თემების შესახებ. მსხვილი თემა ეს იყო ანტიკური და გვიანანტიკური ხანა, ქრისტიანობის გავრცელება რომის იმპერიასა და ქართლის სამეფოში. სამიზნედ ცნება იყო საზოგადოება, რომლის დაფარვასაც, ასე ვთქვათ, ცდილობდით დავალების შექმნის პროცესში. ქვეცნებები გახლდათ რელიგია და ქრისტიანობა და როგორც უკვე გითხარით, განხორციელდა მე-7 კლასში, 29 მოსწავლე მყავდა, მაგრამ კლასში მოსწავლე არ მყოლია, შესაბამისად არ მომიწია მისთვის ცალკე დავალების ვიდრე წარმოგენები ანტიკურ ეპოქაში ყალიბდება მსოფლიო რელიგია ქრისტიანობა და ცნებასთან დაკავშირებული მკვიდრი წარმოდგენები, რა ვიცი, ჩავიკითხო, ეს მე მგონი უკვე ძალიან დიდი დრო რო არ წამევიდეს, ჯობს რომ ეს ძალიან მოკლედ გადავიდე. და სამიზნედ ცნებასთან დაკავშირებული მკვიდრი წარმოდგენების პირდაპირ გადავახტები და საკვანძო კითხვით გავაგრძელე, როგორ წარმოვაჩინო კომიქსებში, როგორი იყო რომის იმპერიაში პირველი ქრისტიანული თემები და რატომ იდევნებოდნენ ისინი. ში რაღაცა გაჭედა თითქოს. აი. მასიო გადავიდა. დავალების პირობა გახლდათ ასეთი, წარმოიდგინე რომ საბავშვო ბლოგზე განსათავსებლად უნდა შექმნა კომიქსები რომის იმპერიასა და ქართლში ქრისტიანობის გავრცელების, მათი დევნის და პირველი ქრისტიანული თემების შესახებ. ეხლა აქ მინდა გითხრათ რომ პატარა ცვლილება შევიტანე დავალებაში, რაც იყო წარმოდგენილი, რაც იყო ჩვენთან მოცემული, იყო საბავშვო ჟურნალისტვისო, განათავსისო, წარმოიდგინე რომ ჟურნალისტვის აკეთებ კომიქსებსო და გამომდინარე იქიდან რომ ბავშვები ამას ელექტრონულ ფორმატში გააკეთებდნენ, ამიტომ რაღაცნაირად შეუცვალა და საბავშვო ბლოგისთვის განსათავსებლათო და ამავე დროს პირობაში ჩავამატე ქრისტიანობის დევნის შესახებ, აი ეს პუნქტიც, რადგან ვფიქრობ, რომ თუ თქვათ ქრისტიანობის დევნის მიზეზებსა და შედეგებს ვერ გაიაზრებდა ბავშვი, შემდგომ ვერც მილანის ედიქტის მიღების მნიშვნელობაზე იმსჯელებდა და ამიტომ ეს პატარა, ასე ვთქვათ, ცვლილება განვახორციელე. კომიქსებში ხაზგასმით წარმოაჩინე, როგორი ნიშანთვისებით გამოირჩეოდნენ პირველი ქრისტიანები, მათი ინტერესის საზრუნავი ქცევის წესები და ღირებულებები რა იყო, რომელიც სოციალური ფენებისგან შედგებოდა პირველი ქრისტიანული თემები, როგორი დამოკიდებულება იყო ქრისტიანული რელიგიის მიმართ და აქაც ჩავამატე იმპერატორ კონსტანტინეს მიერ გამოცემული მილანის ედიქტის მნიშვნელობა და გავლენა საზოგადოებაზე, აი ეს პირობაც ასე ვთქვათ ჩავამატე. მოკლედ პრაქტიკული რჩევები გარდა იმისა, რომ ბავშვებს იქ რაც იყო მოცემული თვითონ ლინკები, ის ლელა სხვათაშორის შენი ისიც ძალიან აქტიურად გამოვიყენეთ, ბლოგი რომ გაქვს გაკეთებული და კიდევ დამატებით სხვა ლინკებიც გაუზიარე ბავშვებს, რომლებიც პრაქტიკულად ჩვენ ერთად ნახეთ, განვიხილეთ, ნუ ამ ეტაპებზე აღარ ვისაუბრებ. სწავლასწავლების პრინციპები, ყველა ძირითადი პრინციპი პრაქტიკულად მათი მუშაობის პროცესში გათვალისწინებული იყო, ისინი აქტიურად იყვნენ ჩართული დავალების შექმნის პროცესში, წინარე ცოდნის გამოყენებით, რაც მათ ქრისტიანობის შესახებ იცოდნენ, შეძლეს ახალი მასალის კონსტრუირება, მოსწავლეებმა ნაბიჯ-ნაბიჯ განახორციელეს საბოლოო პროდუქტის შექმნა და საჭირო აქტივობები, ჯერ ისწავლეს კომიქსების საწყობა, ცალკე დაამუშავეს ქრისტიანობის გავრცელების დევნის და შემდეგ მათი ლეგალიზების შესახებ ინფორმაცია და მიღებული ცოდნა დაუკავშირეს ერთმანეთს. დავალებაზე მუშაობის პროცესში იყენებდნენ სწავლების სხვადასხვა სტრატეგიებს, ეხმარებოდნენ ერთმანეთს ახალი მასალის უკეთ გააზრებაში და მიღებულ ცოდნას უკავშირებდნენ საკუთარ ცხოვრებისეულ გამოცდილებას. მართლა ძალიან ითანამშრომლეს ერთმანეთთან ბავშვებმა, ახლა კი ინდივიდუალურად ქმნიდნენ ნაშრომებს, მაგრამ აი თვითონ ახლა თავიდანვე
პირველივე ეტაპზე, როდესაც X-Tone-ის გავხსენით, ხო, კომიქსების შექმნის ეს პროგრამა, რაღაცა ძალიან დიდ სირთულეს წააცნენ ბავშვები, რადგან იყო ძალიან ბევრი ფუნქცია მისი დაბლოკილი, ანუ რეალურად მხოლოდ კლასი, საკუთარი თავის შექმნა და იქვე კლასში თანაკლასელებთან ურთიერთობა შეიძლებოდა X-Tone-ის საშუალებით, მაგრამ ის სოციალური ფენები რომ გამოეკვეთათ, რაც მათ უნდოდათ ვთქვათ, რომ მთლიანად დავალებაში გამოჩენილიყო, ამას ფაქტობრივად X-Tone-ში ვერ გააკეთებდნენ და მე დაიწყეს ერთმანეთთან ძიება, იქ ტელეფონებში სხვადასხვა აპების გამოყენება და მე ერთმანეთს ურჩევდნენ და ერთმანეთს აჩვენებდნენ, ასწავლიდნენ, აი ეს ჯობია, ასე გავაკეთოთ, ეს გირჩევნია და მოკლედ აი ეს აქტიურად, ეს პროცესი ძალიან აქტიურად განახორციელეს და დაეხმარნენ ფაქტობრივად ერთმანეთს. წინარეცოდნის გახსენება, ახალი მასალის შედარება შეპირისპირება, მოკლედ სხვადასხვა უნარების განვითარება, კრიტიკული აზროვნების, თანამშრომლობითი უნარების თუ შემოქმედებითი უნარების განვითარება, ამ დავალების მუშაობის და შექმნის პროცესში ბავშვებმა აქტიურად გამოიმუშავეს. ნუ ხა ეს რესურსებს ბუნებრივია არ გავხსნე, ხა პირდაპირ გადავალ მოსწავლეთა ნამუშევრებზე, რა თქმა უნდა, ხა ყველა ნამუშევარი არისო ისეთი სრულყოფილი და პირობა არ აკმაყოფილებდა ბოლომდე, ამიტომ მე შევეცადე სხვადასხვა ტიპის ნამუშევრები წარმომედგინა. ამ კონკრეტულმა მოსწავლემ წარმოადგინა დავალება, რომელშიც ძირითადად უფრო მეტად იყო ქრისტიანობის გავრცელების, ან შექმნის გავრცელების შესახებ ინფორმაცია. არ ვიცი ხა რამდენად ჩანს ეს წარწერები, იმიტომ რომ პრაქტიკულად ფოტოები გადმოვიტანე და ზოგი კი კარგად ჩანდა გადმოტანის პროცესში, თუმცა ზოგი მაინც წვრილად იყო და იმიტომ არ ვიცი რამდენად შეგიძლიათ წაკითხვა. ანუ ბავშვი ძირითადად აქცენტს აკეთებს ქრისტიანობის შექმნაზე, ქრისტიანობის გავრცელებაზე, მაგრამ ან სოციალური ფენები და ასე ვთქვათ, ან თუნდაც მილანის ედიქტის შესახებ და აი დევნის შესახებ დეტალური ინფორმაციები არ აქვს. ანუ მოსწავლეს შეუძლია კონკრეტული წყაროდან ამოღებული ინფორმაციის გასიტყვება ამ კონკრეტულ ისტორიულ მოვლენასთან მიმართებაში, თუმცა სხვადასხვა წყაროდან განსხვავებული ინფორმაციის შეჯერებას ვერ ახდენს და მისი ნამუშევარი სრულად არაა შესაბამისობაში დავალების პირობასთან და კრიტერიუმებთან. კაცრავად აქ კომენტარი მქონდა. ახლავე კომენტარი, ან მაიკო შენ კარგად გაქვს დავალებაში, ერთი კომენტარი გამოკეთებ მის ნაშრომს, წარმოჩენილი ქრისტიანობის წარმოშობის მისი არსის შესახებ ინფორმაცია, თუმცა დავალებაში არ ჩანს მისი დევნის მიზეზების შესახებ, ასევე პირობაში მოცემული კრიტერიუმებიდან სრულად არაა შესრულებული ყველა, ანუ შენ ნამუშევარი ვერ ფარავს დავალებაში მოცემულ ყველა კრიტერიუმს და უკეთესი იქნება თუ ყურადღებას მიაქცევ დავალებაში გადმოცემული თემის ენობრივ გამართულებასაც, იქ ქონდა პატარა ხარვეზები. მარიამ ის ნამუშევარი, ეს აი მართლა ძალიან საოცარი ნამუშევარი შექმნა ბავშვმა. ნამუშევარი, რომელშიც აბსოლუტურად აი არაჩვეულებრივად იყო გამოკვეთილი სოციალური ფენები, ვინ იდევნებოდა, ვინ იჩაგრებოდა, ასე ვთქვათ, ვის რა ინტერესი ჰქონდა, თუ ახერხებთ, არ ვიცი რამდენად კითხვადია, აქ ჯარისკაცები არიან, რომლებიც აცხადებენ, რომ იცი რა, ჩვენ ქრისტიანები ვართ და უარს ვამბობთ იარაღის ტარებაზე და ჩვენ არ გვინდა მხოცოთ ადამიანები, ხო, ნუ ქრისტიანობა კრძალავს ადამიანების ხოცვას და მოდი მაშინ ვარი ვთქვათ იარაღის ტარებაზე, მაგრამ ამაზე ჩვენი იმპერატორი ძალიან განრისხდება, მე ერთ-ერთი ამბობს ამას. კიდევ აქეთ პირველზე ჩანს დაბალი სოციალური ფენის წარმომადგენლები, რომლებიც ამბობენ, რომ ჩვენ ქრისტიანები ვართ და უკაცრავად ერთი წუთი ჩვენ ქრისტიანები არ ვართ მდიდრები, მაგრამ სიკეთე და სათნოება ყველას მიმართ გვაქვს და დიახ, მართალია ჩვენ დაბალფენას განვეკუთვნებით და ხშირად უსამართლოთაც ჩაგრავენ, მაგრამ იმედი გვაქვს ეს კაცთმოყვარე რელიგია გვიშველის. შემდეგ ისევ ამ ბავშვის ნამუშევარში ჩანს ასევე კატაკომბები, სადაც შეფარებულია ხალხი და ამბობს, ჩვენ აქ შეგვიძლია მხოლოდ მოცვა ჩვენი ღმერთისთვის და იმედი ვიქონიოთ, რომ არ მოგძებნიან.
და პირველშია დიოკლეტიანე, აი ეს ყველაზე მეტად ის მომწონა, რომ აი ყველანაირად ცდილობდა ბავშვი, რომ აი ისეთი ფორმები მოეძებნა და ისეთი ტიპაჟები მოეძებნა, რომლებიც აი მიესადაგებოდა თვითოულ პერსონას. მე დიოკლეტიანე მოგმართავთ, რომ აიკრძალოს ქრისტიანობის გავრცელება და ქრისტიანები განდევნონ. და უკვე ერთ-ერთ მასში წარმოაჩინა ბავშვმა თავად კონსტანტინე, რომელიც ფიქრობს, ხომ არ იქნება უკეთესი, რომ ყველა რელიგიას ჰქონდეს არსებობის უფლება, და აგერ მეორეზე ხედავთ უკვე ჩანს, მე კონსტანტინე დიდი მოგმართავთ, ყველა სამ დღის შემდეგ რომის ტერიტორიაზე ყველა რელიგიას ექნება არსებობის უფლება. შემდეგი ნაშრომი უკვე რეაქცია, ასე ვთქვათ, ვაი. ვარ გაითიშა. რაღაცა მიჩვენებს, რომ ვაი მე რაღაცა სხვა ჩაირთო. არა, გაზიარება გაითიშა, ეხლა ისე ვირთვება ეკა. იმიტომ რომ ვიღაცა ელზა ფარჯიანის ის გამიზიარდა ეკრანი. ამენ. ხალბატონზე გათიშეთ თქვენი პრეზენტაცია. ანუ იმის ის გაზიარდა ჩემთან ეკრანზე. კი, ხალბატონო ელზა ფარჯიშე. ეს აქ არ უნდა გაზიარებულიყო, ეს მეცხრე კლასის არის. ელზა მე მგონი აქ არც ესწრება. როგორ აქვს აქ? უბრალოდ გათიშეთ ხალბატონო ელზა. მოდი თავიდან გააზიარე. ჩვენთან რატო გაზიარდა? წამ. არ ვიცი, მე რაღაცა და ესე, აბა ერთი წუთი. აბა ახლიდან გავაზიარებ მაშინ. აი ხმა უნდა გაზიარდეს ეკა შენი პრეზენტაცია. ზიარდება ამ ეტაპზე? აი გაზიარდა უბრალოდ. კი, გადავალე ხალხსაც, კი, დაბრუნდები იქ სადაც ვიყავი. ბოდი სუსტი, არ ვიცი რატო მოხდა ეს. ჩემგან დამოუკიდებელი მიზეზის გამო მოხდა. არ უშავს ეკა, არა უშავს. ხო და აქ უკვე რეაქციები, ანუ კონსტანტინეს გადაწყვეტილების შემდეგ უკვე საუბრობენ ერთმანეთში ადამიანები, ალბათ გაიგეთ ჩვენ იმპერატორის ბრძანების შესახებ, რომელიც მან მილანში გამოსცა. და აი აქ უკვე პასუხები დიახ გავიგეთ და ვფიქრობ ამ საკითხს და ვუფიქრდე და ქრისტიანების მიმართ დამოკიდებულება შევცვალო. ეს შედარებით მაღალი სოციალური ფენის ადამიანები ჩანან, ასე უნდოდა ყოველ შემთხვევაში ბავშვს. ნამდვილად მე როგორც მთავარ სარდალი ვფიქრობ, რომ ეს ბრძანება ჩემს ჯარისკაცებს გაამხნევებს და ერთმანეთთან დაპირისპირებაც აღარ ექნება, დაამშვიდებს და ერთმანეთთან დაპირისპირებაც აღარ ექნებათ. ეკა, შემდეგ ისე დიახ, საყვარელო, კარგი. კი, მე რამდენიმე სლაიდიღა დამრჩა და დავამთავრებ. გამიგია რომ მე აი ნინოს შესახებ, კი, ნინოს შესახებ ასევე აქვს ჩადებული, რიფსი მე აცხადებს, რომ გამიგია რომ მართლმადიდებლის წილხვერ ქვეყანაში ქრისტიანობა პირველად ანდრია პირველწოდებულს შეუტანია, შემდეგ უკვე ნინოს პერსონაჟი ჩასვადია, თუმცა იქ ჯერ კიდევ კერპებს ცემენ თაყვანს, ამიტომ გადავწყვიტე ჩავიდე ქართში, იქ სადაც უფლის კვართია, კიდევ ერთხელ ვიქადაგო ჭეშმარიტი რელიგიის შესახებ. მოკლედ მე მაშინ ესე უბრალოდ აი ამ ბავშვის ნამუშევრები რო არ წამეკითხა, არ შემეძლო, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო და აი მართლა ყველაზე გამორჩეული იყო. აქაც ისევ სხვადასხვა სოციალური ფენები, ალბათ გაიგებდი ჩვენი იმპერატორის გადაწყვეტილების შესახებ და კი ამით უკვე ეს ქრისტიანები ამბობენ, რომ ჩვენ უკვე აღარავინ დაგვჭირს ამიერიდან და ჩვენს მიმართ დამოკიდებულება შეიცვლება და იმედი გვაქვს, რომ ჩვენი მდგომარეობაც გამჯობესდებაო. და კიდევ ბოლო იყო ამ ბავშვის, სადაც რა აზრი ხართ იმპერატორის გადაწყვეტილებაზე, ახაც უკვე
ვთქვათ, იქ მთავარსარდალია, იქ მაღალი სოციალური ფენის წარმომადგენელი, რომელიც ამბობს, რომ ეს გადაწყვეტილება ნამდვილად ქვეყანას სასიკეთოდ წაადგებოდა და ნუ მოკლედ მაშინ მე შეფასებაზე აღარ შევჯერდები, იმიტომ რომ ნამდვილად საუკეთესო შეფასება დაიმსახურა ამ ბავშვმა. Иго კიდევ ასევე პიქსტონში გაკეთებული ეს პატარა ნამუშევარი ერთ-ერთი წარმოგიდგინეთ, რომელიც ასევე სრულად ვერ აკმაყოფილებს კრიტერიუმებს, იმიტომ რომ აქაც ძირითადად აქცენტი გაკეთებული ქონდა უფრო მეტად ქრისტიანობის გავრცელებაზე და როგორც გითხარით, ეს პიქსტონში იყო გაკეთებული და ის ამ დეტალურად აი ამ სოციალური ფენების წარმოჩენის საშუალებას ბავშვს არაძლევდა. Мы შევეცადე რომ ძალიან ბევრი ნამუშევარი არ ყოფილიყო უბრალოდ სხვადასხვა დონის შესაბამისი რამდენიმე ნამუშევარი წარმომედგინა და საერთო შეფასება მინდა გავაკეთო და თქვა რომ ზოგადად კომპლექსური დავალების ძლიერი მხარე იყო მოსწავლეთა დაინტერესება, ჩართულობა და აქტივობა, იმიტომ რომ ასეთი სახალისო კომპლექსური დავალება ბევრად უფრო მათთვის საინტერესო და ადვილად გასაკეთებელი აღმოჩნდა ვიდრე თქვა მანამდე გაკეთებული ჰქონდა რაღაცა სტატიები, დღიურები და ეს ბევრად უფრო საინტერესო იყო. Да, танац электронный формат შეუაკეთებდნენ, მათვისაც სიახლე იყო, მე დაგითხრათ მე მათთან ერთად ვწავლობდი ამ პიქსტონის და ზოგადად კომიქსების კეთებას. Ძლიერ მხარეთ მივიჩნევა აუცილებლად იმას, რომ მათი ურთიერთთანამშრომლობა იყო საოცრად მაღალი, ერთმანეთს როგორც გითხარით, თავშიც რჩევებს აძლევდნენ და აი ამ ხალისში და თამაში, ასე ვთქვათ, შემოესწავლათ ქრისტიანობის გავრცელებასთან დაკავშირებული საკითხები. სუსტი მხარე რაც იყო, ეს იყო როგორც უკვე აღნიშნე, პროგრამის შეზღუდული ფუნქციები, ასევე ცოტა ჰქონდა მიუხედავად იმისა, რომ ჩემ სკოლას ძალიან კარგი მატერიალური ტექნიკური ბაზა აქვს, პრობლემა იყო ის, რომ ანუ მინდოდა ბავშვებთან ერთად გვენახა, ერთად დაგვეწყო კომიქსების შექმნის პროცესი, ეს თავად პირველად სწავლების პროცესი, ამიტომ სკოლაში იქით რომ ხა ისტის გაკვეთილებია და ვერ დავეკავებით კაბინეტს ყოველთვის, როცა ჩვენ გვინდოდა, ამიტომ ეს პრობლემა ძალიან მარტივად მოგვიხსნა ონლაინ სწავლების რეჟიმმა და გადასარევად გავართმევთ ხოლმე ამას თავს, როცა საღამოთი მშვენივრად დავსხედი, დავიბარე თიმში მოკლედ ბავშვ და ასე ეკრანის გაზიარებით მათთან ერთად ვაკეთებდით კომიქსებს, ვივარჯიშეთ და აი ამ ვარჯიშის პროცესში მე უკვე მათ აღარ გავუჭირდათ შესაბამის თემასთან დაკავშირებული კომიქსები რომ შეექვნა. დავალების შექმნის პროცესში ნამდვილად ძალიან დიდი ნაწილი იყო, უმრავლესობა იყო ჩართული დავალების შექმნის პროცესში, დიდი უმრავლესობა, ნუ რამდენიმე ბავშვი ისიც მხოლოდ აი ტექნიკური მის გამო და ხა ჩემ წინა გამომსვლელის ის უცბად დამიჯდა ჭუაში, რომ მეც ნეტა შემეთავაზებინა და რაღაცა, მაგრამ რადგან აქცენტი გაკეთებული მქონდა ელექტრონულ ფორმატზე, რატომღაც ყველას უნდოდა რომ სწორედ იქ გაეკეთებინა, თუმცა რაღაცა პატარა ხელით რომ გაეკეთებინათ, ალბათ ურიგო არ იქნებოდა და ამას სამომავლოდ აუცილებლად გავითვალისწინებ. Да, могли давали бы из шекнис шедегат, мы в пикропром საინტერესო იყო ერთი მუშაობის პროცესი და გავედით კიდეც იმ შედეგზე, რაც იყო ზოგადად ასე ვთქვათ მიზნად დასახული თავიდანვე და რაც უნდა გავგეკეთებინა. ვფიქრობ, რომ ის კვიდრი წარმოდგენებით დავფარეთ ეს ამ ბიზნესნებაც, რომელიც დავალების შექმნის პროცესში იყო დასახული მიზნად. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.